Zinobi Andrias Tsilikashvili daibada 1891 წელს Silikovebis შეძლებულ ოჯახში აზერბაიჯანის სოფელ ვართაშენში რომელსაც დღეს ოღუზი ეწოდება. Silikovebi ადგილობრივი უდიური თემის გამორჩეული წევრები და ერთგვარი წინამძღოლებიც კი იყვნენ. Მათ ეკუთვნოდათ აბრეშუმის ფაბრიკები, მიწები და სხვა ტიპის ქონება ვართაშენსა და მის შემოგარენში. Zinobi adreul asakshive, ჯერ კიდევ მეფის რუსეთის დროს გამგზავრა სასწავლებლად რუსეთში, სადაც განათლების მისაღებად წაიყვანა თავისი დაც, ანასტასია სილიკაშვილი, რომელიც შემდგომში ქართული სასწავლებლად მიაბარა ცნობილი ქართველი მომღერლის, მარო თარხნიშვილის რძალს, გორში. 1920 წელს ზინობი მოსკოვის კომერციული ინსტიტუტის მეცნიერებათა კანდიდატია. Ამავე წელს მან სატუსაღოდან გამოიხსნა როსტოვში დაპატიმრებული 160 ქართველი ვაჭარი, რომლებსაც სასჯელის ზომად მაღაროებში ორწლიანი მძიმე სამუშაოები ემუქრებოდათ. გამოხსნილ ვაჭრებს მან მატარებელში უშოვა რამდენიმე ვაგონი და საშვი, რის შემდეგაც სამშობლოში დააბრუნა. მადლიერმა ქართველმა ვაჭრებმა გაზეთ ერთობის 1920 წლის აგვისტოს ერთ-ერთ ნომერში მისდამი სამადლობელი წერილიც გამოაქვეყნეს. ამ პერიოდში სომხურ-აზერბაიჯანული დაპირისპირების შედეგად უდიური თემი საფრთხის წინაშე აღმოჩნდა. Მშობლიურ მხარეში დაბრუნებულმა სილიკაშვილმა მიიღო გადაწყვეტილება ვართაშენის უდიური თემის დიდი ნაწილის საქართველოში გადმოყვანის თაობაზე. უდიებს გადმოსახლების ნებართვის პირველი მოთხოვნა 1920 წელს ჰქონდათ გადმოგზავნილი საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის პერიოდში, თუმცა მათი ძირითადი ნაკადი საქართველოში 1922 წლისთვის ჩამოვიდა. ზინო სილიკაშვილის ხელშეწყობით და ზედამხედველობით ყვარლის რაიონში მათთვის გაშენდა სოფელი, ხოლო ახალგაზრდული უდიების დასახმარებლად შექმნა ქართველ უდინთა დამხმარე საზოგადოება, რომლის გამგეობაშიც სხვებთან ერთად შედიოდნენ ცნობილი ქართველი ისტორიკოსი და სახელმწიფო უნივერსიტეტის ერთ-ერთი დამაარსებელი ივანე ჯავახიშვილი და ცნობილი დრამატურგი და მწერალი შალვა დადიანი. საქართველოში გადმოსული უდიებისთვის პირველადი დახმარების გაწევის შემდეგ ზინობი სილიკაშვილის ხელშეწყობით და ინიციატივით 1923 წლიდან სოფელში ეტაპობრივად იხსნება ფაბრიკა ქარხნები, წითელი ჯვრის სამედიცინო პუნქტი, ფოსტა და სკოლა. სოფელში გაყავთ დენი. მადლიერი უდიები მის საპატივცემულოდ უკვე 1923 წელსვე არქმევენ სოფელს ზინობიანს. სილიკაშვილი ამ დროისთვის ჩართული არა მხოლოდ უდიური სოფლის, არამედ მთლიანად რეგიონის დახმარების საქმეში, რასაც ასევე ადასტურებს თუნდაც მის მიერ გაზეთ „კომუნისტში“ გამოქვეყნებული მოთხოვნა მდინარე ალაზანზე ახალი ხიდის გადების საჭიროებასთან დაკავშირებით. ასევე საინტერესოა, რომ ცნობილი ქართველი პოეტის, გალაკტიონ ტაბიძის დღიურებში ზინობი სილიკაშვილის შესახებ აღმოჩენილი ჩანაწერები ცხადყოფენ მათ სავარაუდო ახლობლურ ურთიერთობას. საგულისხმოა, რომ 1910 წელს სილიკაშვილი მას ზინობიანში ვიზიტს სთავაზობდა. 1923-1934 წლებში უდიური თემის გამორჩეული წევრები, ძმები, მიხეილ და თევდორე ჯეირანიშვილები ლათინურ გრაფიკაზე დაფუძნებით ქმნიან ახალ უდიურ ამბანს. ამავე პერიოდში უდიური ლექსიკონისა და სასაუბროს შესადგენად იქმნება კომისია. აღნიშნულ კომისიაში შედიან ზინობი სილიკაშვილი, ძმები ჯეირანიშვილები, ალექსანდრე აჯიაშვილი, ზინობიანელი უდი, ვაგან გუკასიანი, ნიჯელი უდი და დავით კარბელაშვილი, ქართველი ენათმეცნიერი. 1920-იან წლებში ზინობი სილიკაშვილს ეკავა საქართველოს კომუნალური მეურნეობის სახალხო კომისარიატის ტრესტ საქმმომარაგების სამმართველოს უფროსის თანამდებობა. ამის მიუხედავად ის არ იყო გაწევრიანებული კომუნისტურ პარტიაში და იყო უპარტიო, როგორც ამას მისი დახვრეტის ოქმშივე ვკითხულობთ. ამ დროისათვის ის მეუღლესთან, ნადეჟდა ანტიპოვასთან და ორ მცირეწლოვან შვილთან ერთად ცხოვრობდა თბილისში, ფალიაშვილის 18 ნომერში. 1928 წელს, საბჭოთა რეპრესიების დროს, ზინობი სილიკაშვილი დააპატიმრეს და ოფიციალურ ბრალდებად წაუყენეს, რომ იყო მემარჯვენეთა ორგანიზაციის წევრი, ეწეოდა აქტიურ ცირგამომთხრელ საქმიანობას და იყო პარტიისა და ხელისუფლების წინააღმდეგ ტერორისტული აქტის მომზადების საქმის კურსში. სასჯელის ზომად მას განესაზღვრა დახვრეტა და ქონების კონფისკაცია. ორივე მალევე აღსრულდა. ზინობი სილიკაშვილი 1928 წლის 16 ოქტომბერს დახვრიტეს. ოჯახს ჩამოართვეს მთელი ქონება და მალევე უდიების სოფელს გადაარქვეს სახელი. სოფელს ოქტომბერი ეწოდა. 1956 წელს ზინობი სილიკაშვილი რეაბილიტირებულთა სიაში ხვდება,
ხოლო რამდენიმე ათწლეულის შემდეგ სოფელმა თავისი თავდაპირველი სახელი ზინობიანი დაიბრუნა. დღეს სოფელს კვლავ მისი დამაარსებლის და საქართველოში უდიური თემის პირველი რწმუნებულის ზინობი სილიკაშვილის სახელი ჰქვია.